გუშინ მოხდა სასაული თქვენ გოგე მოგხსენებათ მართლმადიდებლობა ხოლჯის დევნაში იყო ჩემი ცხოვრებაც გეყოფა თქვენ მაგრამ მე ბედნიერი ვარ მე ვიცი რომ ის არსებობს ჩემ გულშია ისე გაგდა საქმე რომ ფალმა დაუშვა ისიც რომ ამ გუდრის ყოფნა არ ყოფნის საკითხი წევდა გუში ხემძღანელი ვიცა დავითი იობიძე მოვიდა ჩემთან და მითხრა რომ მე უფრო ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვარ ჩო თბილისიო სამხედრო გუნდაო მოუგო იმასო დავჩებით თუ არა ქუთაის ნიჩი აქ ჭირდებაო მეოთხარი შვილო მოვალმეთ მეოთხარი ა წუთები აგლია მივედი მე იქ და დავითი აგრა დამხვდა მე იქ აქედა ლოცვით მივედი ჯერი პარაგლისი გადავიხედე ლაზარეს ეკლესიაში უში თავარანგელოზი გაბრიელის მეხმარება ხოლმე ქართული ენის დღე იყო უში და შეთხოვე ყოლა წმინდა თიშობს თვითონ დავითს იჯვრის ჩამოგიჯვრის ეკლესია არის ჯვრის ეკლესია და ის ჯვარი თავის იმითა გატანილი მაღლა სახურავს ჯვარის შემთხვევე თიშობეს შემთხვევა აი როგორც გულითხოვე იცი აქ ასომნო ტანკი მოგვადგა ჩვენა გაქცეულია მთავრობა არავინ არ არის აქ მოვარდა მთავრობა და ჩვენ გვიშველე რამეო ბალობით გავედი მოედანზე და პარაგლისი დავიწყე და მიმართე იაბრაშაიო ნირასიო პრავოსლავნიო რაციო მე ბრატია ვარ სამჯერ გავე ტანკები გაბრუნდა აი გუშინეს სასწაული დაუშვა მეორე წარმოიდგინე რომ მთელი სახელმწიფო დაინტერესებული იყო ამ გუნდის არა იმის გამარჯვებას ჩემპიონების მე ხაზაშორის ვინც ხემძღვანელი უთხარი ქუთაისმეთ ორი თვალი ჭირდება მეც მე მაქ ორი თვალი დალოცვილ მიიმყოფოს მე იქ არ დავჩი იმიტომ რომ ისინ ჩემი შვილები არიან მე ქუთაის ვერ გავყო სულ ყველა ჩემი შვილები არიან მე ვალოცე ერთად ვილოცე გადავსახე ჯვარი და ლოცით მოვდივარ მოხდა სასწაული ჩვენი ბიჭები აქედა ვაკონტროლებთ ან იქიდან ექვსი დონს იგებენ მე რაღაც შეტრიალდა შვიდ ჯერზე ჩამოვიდა მე ჩვენები დაწინაურდნენ 10 11 10-ზე ყავიდა და ბოლოს რა ხდება აი წაგება უნდა და ვიღაცა ჩვენი და ჯარიმა უნდა დაატყას რამზე სამკულიანი ო და კეთილაც კეთილაზე შეძახია ამ სპორტზე კეთილო აი როცა ბოროძაძია კეთ აძე მამისი ამა ჩემპიონი აქ ნაკრებია საქართველოს ორი მანამდის ორმა წლებმა შემოუფრია გარშემო სული წმინდა ამა რომ დაყრა უნდა და ბურთი გადახტა და სამხარეს წავიდა გაიმარჯა ჩვენმა ძმენამ